საღამოში დობის თქვენ უყურებთ გადაცემა #s დღევანდელ გადაცემას წაუძღობთ ჩვენ მალხაზ რეხუაშვილი და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ #s. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებზე. თვითაღიარებული რესპუბლიკის პრეზიდენტი პროტესტის შემდეგ ქვეყანაში სტაბილურობისა და სიმშვიდის შესანარჩუნებლად გადადგა. პაატა ზაქარიაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ თემაზე. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ მალხაზ მაჩალიკაშვილის შვილის მკვლელობის საქმეზე EMC ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი თამთა მიქელაძე შემოგვერთდება და საქმის მიმდინარეობაზე და ახალ დეტალებზე ისაუბრებს. ჩვენთან ერთად აქვე შეგახსენებთ, რომ Facebook-ზე შეგიძლიათ გვადევნოთ თვალყური და მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები დღევანდელ #s-თან დაკავშირებით. Да, შეგვიძლია დავიწყოთ დღევანდელი გადაცემა. აფხაზეთში წინა კვირაში საპროტესტო აქციები იმართებოდა. აქციის მონაწილეები ითხოვდნენ სექტემბრის არჩევნების შედეგების ბათილად ცნობას და ახალი არჩევნების დანიშნვას. პარალელურად პროცესი მიმდინარეობდა აფხაზეთის საკასაციო სასამართლოში. მართალია, ჩვენ არც აფხაზეთის სახელმწიფოს და არც მათი ცესკოს თუ სასამართლოს ლეგიტიმურობას არ ცნობთ, თუმცა ჩვენი მოქალაქეების ბედი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რა თქმა უნდა, გვაინტერესებს. შესაბამისად, დღევანდელ გადაცემაში კიდევ ერთხელ უნდა დაუბრუნდეთ ამ თემას, მითუმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ საოკუპაციო რეჟიმის გადადგომაში რუსეთის კვალი საკმაოდ მკაფიოდ შეინიშნება. საპროტესტო აქციების პარალელურად ადგილზე ჩავიდნენ ნურგალიევი, რუსეთის ფედერაციის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე და რუსეთის პრეზიდენტის პომოშჩნიკი სურკოვი. მათთან კომუნიკაციის შემდეგ ხაჯიმბა დათანხმდა პარლამენტის შეთავაზებას და განაცხადა, რომ აღარ აპირებს სასამართლოში დავას. გადადგა ვიცე-პრეზიდენტის და პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლად პარლამენტმა ვალერი ბგანბა დანიშნა. ამ თემებზე სასაუბროდ ჩვენ დღეს პაატა ზაქარიაშვილი კონფლიქტოლოგი შემოგვიერთდება და ვეცდებით დეტალურად მიმოვიხილოთ აფხაზეთში განვითარებული მოვლენები. ბატონ პაატასთან ერთად, რომელიც უკვე ხაზზეა, როგორც ხედავთ. საღამოშვიდობის, ბატონო პაატა. საღამოშვიდობის, მოგესალმებით, მიესალმები ტელემაყურებელს. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. კიდევ ერთხელ გვიწევს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მიმდინარე ამბებზე საუბარი. და სანამ ჩვენ რაღაც მოკლე შესავალი გავაკეთეთ იმის თუ რა ხდებოდა აფხაზეთში, მაგრამ ცოტა უფრო ვწლად რომ გვიამბოთ, რა პროცესებს ჰქონდა ადგილი გასულ კვირაში და როგორ დამთავრდა ეს პროცესები საბოლოო ჯამში. დიახ, მე ვთვლი რომ პროცესები მოულოდნელად ყველასთვის რაღაც უცებ ალდა, შეიძლება ასე თქვას, მოულოდნელად, იმიტომ რომ მიდიოდა საკმაოდ ნელა დროის გაწევით, მაგრამ ოპოზიცია ფლობდა სიტუაციას, აკონტროლებდა, ისინი ჩასაფრებულები იყვნენ სასამართლო პროცესზე, რომელიც განიხილავდა რამდენად კანონიერი იყო შედეგი არჩევნების, რომელიც ზაფხულში ჩატარდა, სექტემბერში მეორე ტური იყო და უკვე აი მომზადებული იყო სასამართლო გაწყვეტილება, შეიძლება ასე ითქვას, და უცებ ამ პარალელურად ამ მომენტს დაემატა რამოდენიმე თვის უკან სოხუმში ორი კრიმინალის დახვრეტა ქუჩაში დღეს ზისით, შეეწინა კიდე ერთი ქალბატონი მას და ამან საზოგადოება გამოიყვანა წყობიდა, შეიძლება ასე ითქვას, რომ კრიმინალი მართლა გამოგონებელი რაღაც სისაფსით არის წარმოდგენილი აფხაზეთში. ამას ემატება კორუფცია, რომელსაც ვერაფერთ ვერ მოერია ხაჯიმბა, და ამას დაემატა ის, რომ ამ კლობაში, ამ კრიმინალურ გარჩევაში მონაწილეობდა თურმე ხაჯიმბას დაცვის წევრი, რაც კიდე მეტად უფრო დამამძიმებელი აღმოჩნდა, ისაც უარყოფით დამოკიდებულება ხაჯიმბას მიმართ და სასამართლო პროცესის მიმართ დაემატა ეს კომპონენტი და ნათესავები, რომელიც იბრძოდნენ სიმართლისთვის თავიანთი კრიმინალური ავტორიტეტის სიმართლისთვის, თუ შეიძლება ასე თქვას, რომ რატომ მოხდა მათი დაკავება, მათი დაღუპვა, ამ ფონზე ჩატარდა სასამართლო პროცესი და მთელი ეს ვნებათაღელვა გადაიზარდა უკვე თუმცა პროცესიდან გამომდინარე და ყველა ისე რომ არ იყო მზად ხელისუფლება, რათა თავი დაეცვა, უცებ მოხდა, რომ ეს პროტესტანტები შევარდნენ პრეზიდენტის ეგრეთ წოდებული თუ დეფაქტო პრეზიდენტის შენობაში და კიდევ გამოყვანა მათი შეუძლებელი იყო. რუსეთი, როცა ხედავს, რუსეთის მთავარი არის სიმშვიდე, მთავარი არის სტაბილურობა და ხედავენ, რომ ხაჯიმბა ვერ აკონტროლებს ვითარებას, ამიტომ ისერა ჩაერთო და განუხდა სიტუაცია მიმართულებით, რომ მიხვდა, რომ ხაჯიმბა ვერ აკონტროლებს ვითარებას და ამიტომ სწორედ დააჯერეს ის, რომ უნდა მოხდარიყო მისი გადადგომა, რაც მან გააკეთა გუშინ და დღეს უკვე განაცხადა კიდევაც, რომ ის აღარ მიიღებს მონაწილეობას შემდეგ ვადამდელ არჩევნებში, რომელიც დანიშნული იყო 22 მარტს უნდა
ჩატარდეს უკვე შემდეგი არჩევნები. ბატონო პატა, ჩვენ ახლა საუბრობთ რაღაც თქვენ კარგად იცნობთ ამ თემას ბუნებრივად, თუმცა ჩვენი მაყურებლისთვის ბევრი დეტალი, ბევრი სახელი არ არის ესე კარგად გააზრებული, აი ბჟანია, კვიცინია, ხაჯიმბა, ანქვაბი, ამაზე ვლაპარაკობთ, თუმცა რაღაც მაყურებლისთვის ცოტათი გაურკვეველი არის ვინ ვინ არის. მოკლედ რომ უთხრათ, სანამ უფრო რაღაც რთულ კითხვებზე გადავალთ, რომ მოკლედ რომ უთხრათ, ვინ არიან ეს ადამიანები რეალურად ახლა აფხაზეთის მთავრობაში, რისთვის იბრძვიან და რატომ არიან მნიშვნელოვანი სახელები. ძალიან მოკლედ, მართლა ძალიან სქემატურად, მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და მოხდა სამწუხარო ისაც მოხდა ქართულ აფხაზური კონფლიქტი და მოგვიწია იქედან ჩვენ იურისდიქცია აღარ არის აფხაზეთის ტერიტორიაზე და გამოიდევნა დევნილები და იქ აფხაზეთმა დაიწყო მეტნაკლებად რაღაც საქართველოს იურისდიქციიდან გარეთ რაღაც არსებობა, იქედან მოყოლებული აფხაზეთში არის ორი ურთიერთდაპირისპირებული პოლიტიკური ძალა. ეს არის უკვე ათს გადაცვლილი ყოფილი პრეზიდენტი არძიმბა და მისი ყოველთვის მუდმივი მეტოქე იყო ანქვაბი, ალექსანდრე ანქვაბი. ისინი ყოველთვის ერთმანეთს ებზოდნენ დაწყებული ჯეკით საქართველოს პერიოდიდან. როცა ომი მიდიოდა, იქედა მოყოლებული მისი გავიცანი და თუ შეიძლება ვადევნებ მათ. მოკლედ ამ ორმა ჯგუფმა, არძიბას ჯგუფმა, ანქვაბის ჯგუფმა წლების განმავლობაში 30 წელია გავიდა უკვე შექმნა საკმაოდ სერიოზული სტრუქტურირებული ორი მიმართულება პოლიტიკური აფხაზეთში, რომელიც ენასულებია ერთმანეთს, ხან ერთი წლის მეორე, ხან ერთი მეორე პირველს და ასე შემდეგ. ხაჯიმბა არის არძიმბას კლანის წარმომადგენელი, არძიმბას გუნდის წარმომადგენელი და ებჯოდა ყოველთვის ანქვაბს და ყოველთვის იყო პოლიტიკაში ხაჯიმბა სხვადასხვა ფორმით. ყოველთვის აგებდა არჩევნებს როგორც წესი, ხან იყო ვიცე-პრეზიდენტი, ხან იყო პრემიერ-მინისტრი, მაგრამ პრეზიდენტი თითქმის ვერ ხდებოდა ვერასდროს. და სწორედ 4 წლის უკან, 5 წლის უკან, 14 წელს მოხდა ისა დღეს მოხდა. ანუ მან გამოიყენა რა ანქვაბი უკვე მაშინდელი პრეზიდენტის ანქვაბის სუსტი პოზიცია და ხალხის მიუღებლობა და შეიჭრა სწორედ ამ ფორმით, როგორც ახლა შეიჭრნენ უკვე ოპოზიცია დე-ფაქტო პრეზიდენტის შენობაში და გააგდეს ანქვაბი, ანუ მეორე პარტიის წარმომადგენელი, მიმინდა რა ქვია, ამ დარბაზი, რა ქვია, ამ შენობიდან და ანქვაბი გაიქცა მოსკოვში. და მაშინ ჩატარდა ისე არჩევნები ვადამდელი და გამარჯვა ხაჯიმბა და ხაჯიმბა მოდიოდა. აი სწორედ ახლა არქვამბა შეიძლება ასე თქვა რევანში აიღო დაწყებული ყველა ბედნიერი ადამიანი ისა, თუმცა არჩანს და არის რაღაც კუთხეში, მაგრამ ხმასარიგოს, მაგრამ ის მართავს ამას ყველაფერს, როგორც კარგი, მასა ქვია, ესეთი თოჯინების მართველი და ხედავს როგორ აიღო რევანში ზუსტად იმავე მეთოდებით მოახერხა მან ხაჯიმბას განდევნა და დღეს მოდის ანქვაბის გუნდი, თუ ანქვაბი არ ჩანს. ბჟანია და კვიცინია არიან სწორედ ანქვაბის მიერ შექმნილი ფიგურები. თუმცა ბჟანია გარკვეული ხნის შემდეგ ცოტა განუდგა, სუბუქად განუდგა ანქვაბს და ცალკე პოლიტიკა დაიწყო. ამიტომ ანქვაბს ამ არჩევნებში სხვა კანდიდატი ყავდა, ბჟანია ცალკე იყო. ანუ ამასობაში ბჟანია ჩამოყავდა დამოუკიდებელ კანდიდატად, მაგრამ მაინც კონცეპტუალურად ეწინააღმდეგება აი არძიმბას კლანს და არძიმბას ძალას, ენერგიას და დღეს არის აი თუ შეიძლება ასე თქვას აი მეორე ბანაკის უკვე რომლის ლიდერი ფაქტიურად რეალურად არის უკვე ბჟანია, ანქვაბის კაცი ოდესღაც, მაგრამ დღეს უფრო დამოუკიდებელი ვიდრე ანქვაბის კაცია და ის მართავს დღეს რეალობას და მას აქვს საკმაოდ მაღალი შანსი რომ უპრეცედენტოდ მაღალი ხულებით თუ ხმებით გამარჯოს. ბატონო პატა, ჩვენ როცა საუბრობთ დაპირისპირო მხარეებზე, ხო, ანქვაბია ერთ მხარეს, მეორე მხარეს არძიმბას მხარდამჭერები, ამ ყველაფერში ჩნდება ერთი კითხვა, რომელსაც ყოველთვის სამენ მოქალაქეები, ბუნებრივია პასუხი, ცოტა მარტივი პასუხიც არსებობს, რომ საქართველოსკენ არც ერთი არ იყურება, მაგრამ რუსეთთან მიმართებითაა საინტერესო, რომელს რა პოზიცია უჭირავს, ან მაგალითად ეხა ყველაზე ისეთი პროგნოზირებადი არის, რომ სავარაუდოდ ბჟანია გამოიმარჯვებს 22 მარტს და დაგეგმილ არჩევნებში, მაგრამ საინტერესოა შევაფასოთ რუსეთისადმი ვის როგორი დამოუკიდებლობა აქვს, რა პოზიციები აქვს რუსეთთან ინტეგრაციაში, სადამდე აპირებენ, რომელი ფლანგისთვისაა უფრო მისაღები ეგრეთ წოდებული აფხაზური სუვერენიტეტის შენარჩუნება და ასე შემდეგ. ხო, ხა რუსეთ დამოკიდებულება არის საკმაოდ ესეთი ოლხივი. გულახდათ უნდა თქვათ, რომ არც ერთ ძალას რუსეთი გულზე არ ეხატება. ყველას რუსეთის ეშინია და ყველა ხედავს რუსეთის ნეოიმპერიულ ძალის ხმევას, ხედავენ ყირიმის მოვლენებს და გზნობეროს შემდეგი ყირიმი შეიძლება აფხაზეთი იყოს, ხედავენ ბელორუსიას, როგორც ხელებს უტრიალებს რუსეთი, ხედავენ ირანი, ყველაფერი, სირია, ლიბია, ანუ ხედავენ, რომ რუსეთი არის საკმაოდ აგრესიული, უტიფარი ძალა და ზედაც არ უყურებს აფხაზეთს, როგორც ასე. ანუ მათ რუსეთის ძალას ეშინიათ.
ერთი მეორე ისინი ვერ ხედავენ გამოსავალს გარდა რუსეთის საქართველოს მათ არაფერს არ თავაზობს და შესაბამისად ისინი ვერ იყურებიან საქართველოსკენ არათუ რატო თავაზობს საქართველოს საქართველოს ისევე ხისტი არის ისეთივე გუცივია საერთოდ აფხაზებს ადამიანებმა დართულიან მხარე დართულიან კონფლიქტის მხარე დართულიან მოლაპარაკების მხარე დართულიან თუ არ ყველაფერში რუსეთია დამნაშავე შესაბამისად ვინ არიან აფხაზები აფხაზებს ველაპარაკონ ამიტომ ისინი მეორე გამოსავალს ვერ პოულობენ ხელში აქვთ ეს ერთადერთი რუსეთი რომელსაც კარგად იცის რა ხდება აკვია აფხაზეთში ჩვენ და საუბრობთ გულდუმდა თქვა რომ კერემში უფრო კარგად იციან რა ხდება ამ წუთში აფხაზეთში ვიდრე სიცილ თბილისში ხელისუფლებას გულისხმობ და მთავრობას გულისხმობ არ არის დღეს თბილისში არ არის ხალხი ვინც ზუსტად იცის რა ხდება აფხაზეთში ჩვენ და საუბრობთ მე უფრო მეტი ვიცი ვიდრე მათ იციან ეს არ არის კარგი ეს არ არის როცა ქუჩაში ყოფ ადამიანმა ჩემი სახით მეტი იცის ვიდრე მათ იციან ბატონო პატა ამოცემულობით რა პერსპექტივა აქვს საქართველოს მთავრობას რომ მოლაპარაკებები აწარმოოს აფხაზურ მხარესთან ანუ საუბარი არის პოლიტიკურ წრეებში ვისმენთ ეს დღეები რომ აუცილებლად ვილაპარაკოთ აფხაზეთთან აუცილებლად გამოვნახოთ გზები რა გზები არსებობს რა პერსპექტივა არსებობს თუ არიან ისეთი ადამიანები ვისაც შეუძლია მოლაპარაკებებში ჩართვა თქვენ თვით რომ არავინ არ არის ესეთი არ გეგულებათ და რა პერსპექტივა აქვს მას ზაღნადგა საქართველოს და თან ზამზაფი არჩევნები იქნება როგორც ყველა გძნობთ ამას ამიტომ დღეს და ერთი წელი ოქტომბრამდე არჩევნებამდე ეჭვემპარება რომ საქართველოს მოიცალოს დღევანდელ ხელისუფლებას მოიცალოს აფხაზებთან სერიოზული ნაბიჯები გადადგას მით უმეტეს იქაც ახლა არჩევნები რომ ტარდება მარტის შემდეგ კიდე რაღაც ის იქ დანუა და მარტი და უკვე შეთა საერთოდ არეულ სიტუაცია იქნება გაზაფხული და მოყოლებული და უკვე ვიღაც ეცლება აფხაზეთსაც ანუ მე ასე მგონია რომ ეს წელიწადი დაკარგული იქნება მით უმეტეს რომ 14 ნოემბრის შემდეგ როცა ასე ти закмоуд ფედერალურად გადააგდო შეიძლება ასე თქვას საქართველოს ხელისუფლებამ ქართული ხალხი და ქართული სახელმწიფო პირობა თავის პირობა უკან წაიღო უტიფრად და ხელი ხوار მომიწერიაო ეს ესეთი პირობით ამ ფონდ აფხაზებმა მქონდა კონტაქტები მასთან გაფხაზ საკმაოდ მაღალი დონის ფიგურებთან და აი ამაზე უკვე ბოდიში აფსიტყვის და გადაობენ ამაზე უკვე რომ ანუ ჩვენ რა აზრი აქვს ეხლა ასეთ ხელისუფლებასთან ურთიერთობას რომ თქვენ თუ გადაგაგდოთ ჩვენას გვიზავენ ანუ მე ამდა გითხრა არა ჩვენ თქვენ კარგად მოგექცევათ ხوار ეთყოდი ანუ აშკარა ჩანს რომ ბუნებრივია აფხაზ ხალხი აი ეგენი ნაციონალები არიანო ბატონო პატა ასე უნდა გითხრა ოდი შეიძლება გეკითხვა? ეგენი ნაციონალები იყვნენ, ვინც გადააგდეს და იმათ არ გადააგდეს. ასე შეიძლება ასე იყოს, ხო? ასე თუ ისეა, მე არ ველოდები სერიოზულ გარღვევას კონფლიქტებში უახლოეს ერთ წელიწადში მაგას არც მე არ ველოდები, მაგრამ მე ხალხს ასახავ. მაგრამ რასაც მე ველოდები და მგონია რომ შეიძლება დაიძას კუდარი წერტილი და ეს კარგი იქნება ნამდვილად, თუ ბჟანია შეცვლის დამოკიდებულებას გალის რაიონში ცხოვრები ეთნიკური ქართველების მიმართ. აქ შეიძლება იყოს რაღაც გარკვეული შემსუბუქება და ეს უნდა იყოს ჩაუთავოთ კარგმოვლენა და არ უნდა დავცინოთ და არ უნდა საქმეა ავაგდოთ ეს თემა, იმიტომ რომ ნამდვილად თავის დროზე ხაჯიმბა მოვიდა სწორედ გალის რაიონის ძინა აღდეგ ბრძოლით და შეუვარდა სწორედ ანქვაბს იმის გამო ანქვაბი საკმაოდ მობიერი იყო და თქვა ასე თანასწორ პირობებს უქმნიდა გალელებს აფხაზეთის დანარჩენ მოქალაქებთან ერთად და ხაჯიმბა საჩამოართვეს უფლებები და იმედი იმამ აქ მე რომ უკვე ბჟანიაც არა ისეთი არ იქნება როგორც ანქვაბი იყო ანქვაბი მას გამოეჩეოდა თავისი ასეთი ძომიერი და გონირული დამოკიდებულებით ქართველოს მიმართ მაგრამ ბჟანიამ არ უნდა გააგრძელოს ხაჯიმბას ხისტი და ესეთი შეუნაწყოფელი პოლიტიკა ქართველოს მიმართ და შეიძლება შემსუბუქოს ეს მომენტი მე აქ უფრო ხედავ რაღაც გარკვეულ ცვლილებებს რაც არ უნდა იყოს ცოტა და ჩვენ ეს არ უნდა ჩავთავოთ ბატონო პატა, პრინციპში ჩვენც ბჟანიასთან დაკავშირებით ცხადია, რომ ხაჯიმბასთან შედარებით ცოტა ტოლერანტულია, მათ შორის თუ დავუშვებთ, რომ აფხაზეთი სახელმწიფოა, აფხაზეთში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების მიმართ, მაგრამ ძალიან საინტერესოა მეორე ამბავი, დღეს დაიწყო აფხაზეთში რუსული სამხედრო წვრთნები, რაღაც დესანტის გადმოსხმასთან და მტრის ზურგში სამხედრო ოპერაციების ჩატარებასთან დაკავშირებით, ამასთან ძალიან საინტერესოა თავად აფხაზების პოზიცია ყირიმთან, დონეცკთან და ლუგანსკთან მიმართებით და ჩვენ ნახეთ, რომ აქეთ კიდე ბიბილოვი ეხმაურება იმ მოვლენებს, რომლებიც აფხაზეთში მიმდინარეობს. რა დონის ინტეგრაცია აქვს ახლა აფხაზეთს რუსეთის ფედერაციასთან, თავისი სამხედრო და სამართალდამცავი სისტემით და რამდენად აქვს მომავალი, რომც დაუშვათ, რომ საქართველოს კარგი არა გვაქვს რაღაცა კონკრეტული პოლიტიკა დეოკუპაციის, მაგრამ აფხაზეთს რამდენად აქვს მომავალი, როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოს რუსეთთან ამგვარი ინტეგრაციის გზაზე, რომელზეც ახლა ისინი დგანან. არა, თქო უნდა ხლა შეხება უსაფრთხოების კონცეფციებს, უსაფრთხოების, თქვათ ასე,
პროექტებს, იქ რუსეთი აბსოლუტურად მართავს აფხაზეს, აბსოლუტურად. მე ხშირად ვამბობ ხოლმე და ხშირად ქართულ საზოგადოებას არ მოსოთხობენ ჩემი პოზიციები, რომ აფხაზები რაღაც გარკვეულწილად დამოუკიდებლები არიან რუსეთისაგან. ან და იგივე როცა გაფრინდაშვილს ამბები იყო, მამოდი რომ ამ საკითხებში რუსეთი არ ერევა და აღიზიანებდი, რომ არა ყველაფერში ამ რუსები ერევიან, არ არის ესე. ბევრ საკითხებში რუსეთი შეგნებულად არ ერევია, რომ მოინდომენ რომ ჩაერიონ მიაღწევენ თავს, მაგრამ არ ჭირდებათ. მაგრამ აი ძალოვანებს ასე ხება, ჯარი, უსაფრთხოება, საზღვრები და ასე შემდეგ, მაგრამ რუსეთი პირწმინდა და კონტროლებენ აფხაზებს, არაფერს არ ეკითხებიან, შეიძლება ასე თქვა, ცალსახა და კაფიოა. მაგრამ არის თემები, სადაც აფხაზები ძალიან პრინციპულები არიან. თქვენ რაც მილაპარაკებ გონი ეთერში, ეს არის დამოკიდებულება მიწაზე საკუთრებაზე. გამორიცხული აფხაზები ამას ძალიან ჩაბღაუჭებულები არიან. აი ხაჯიმბა ითვლებოდა იმდენად პრორუსად, განსხვავებით ანქვაბისაგან, როცა ხაჯიმბას ხელი შეუწყეს რუსებმა მოსულაში, რომ იქნებ ხაჯიმბა მაინც დაგვითმობს ჩვენ, რასაც არ გვითმობს ანქვაბი. ანუ ანქვაბი არ უთმობდა მიწაზე საკუთრებას. ვერც ხაჯიმბა ვერ გაბედა უფრო მეტად პრორუსმა ძალამ, რომ ეს საკითხი მკვდარი წერტილად დაეძრო. მე ეს პირველ საკითხი. მეორე საკითხი ეს არის საკუთრება უზავქონებაზე, ბინებზე. იქ უზავქონებაზე საკუთრების უფლება მხოლოდ და მხოლოდ აფხაზეთის მოქალაქეებს, არცერთ სხვა ქვეყნის მოქალაქეს ამის უფლება არ აქვს. ანუ ეს პირველ რიგში არის რუსების წინააღმდეგ, თქო უნდა, რომ რუსებ არ შეიძლება უზავი ქონება. მესამე საკითხი არის ტრანსკავკასიური გზა კოდორის ხეობაზე. აფხაზებ უცებ გამოაცხადეს ეს ტერიტორია, დასულ ტერიტორია და იქ არ შეიძლება არანაირი გზების გაყვანა. აქ არის ეკლესიური საკითხები, რომელიც არ ემორჩილებია აფხაზები რუსეს ეკლესიას. აქ არის ნავთობის მოპოვება აფხაზეთის შელფზე, თუ შეიძლება საღა დავარქვა, ანუ საქართველოს შელფია, ბუნებრივია ეს, ანუ სადაც შეიძლება, სადაც თქვია რუსეთის კომპანიებს ინტერესი აქვს ნავთობი მოიპოვონ თუ დაზვერვონ. ანუ ბევრი საკითხებია სტრატეგიული მნიშვნელობის, სადაც აფხაზები არ ემორჩილებიან რუსეს. ამიტომ მე ერთად ამტონ დავწოდოთ, თქვია რამდენად ესა ისე ყველაფერში ემორჩილებიან რუსეს და აი თუ ბჟანია მოდის. აი ეს ხაჯიმბას ამბავი ახლა რაც მოხდა, რაც რეალურად ნახეთ, უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება გაუქმება აი ამ შედეგების არჩევნების, რაღაც ხوار გვაფიქრებინებს, შეიძლება თუ არა ვიფიქროთ, რომ ეს იყო რაღაცა ერთგვარად პოზიცია აფხაზი ხალხის რუსების მიმართ. იყო თუ არა რაღაც ეს თამამი გამოხატულება, რაღაც ნაბიჯი? არა, აქ არ იყო რუსეს ჩემი აზრია, თქო უნდა, შეიძლება ბევრი არ დაბეთახმოს. აქ პირდაპირ ეს არის შაშო, როგორც ხარ, ორი კლანის, ორი ძალის დაპირისპირება. რატო უნდა ხრავდეს ის ვიღაცა ხაჯიბა რუსულ ფულს, როცა მაგერ მე кайკმილები ვარ, ჩემო ხრა ეს რუსული ფული. დაახლოებით ეს დამოკიდებულებაა. ბჟანიას ერთი პლუსი აქვს ძალიან დიდი, რაც არ აქვს იგივე მის თქვათ ასე ფარველ, ყოფილ ფარველ ანკვაფს. ბჟანია არ არის გასროლი არანაირ თავდაპირველად პარტიულ კომუნისტურ პერიოდში, არანაირ კრიმინალურ, კლანურ, კარიმეკვია, კომპლექსაკვია, სხვა რაღაც გარკვეულ გარიგებებში. ეს სუფთა ადამიანია, სხვათა შედარებით, ნამდვილად არ და კორუფციაში არ მიუღებ მონაწილეობა. თუმცა უკვე არ არის ახალგაზრდა, წლოვანი არის, უშრობაში ნამსახურები ადამიანია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მასზე არანაირი შავი კუდი არ ამიბული. აქედან გამომდინარე, ხალხს იმედი აქვს, რომ ბჟანიას შემთხვევაში ეს კაცი მაინც მოერევა ამ დაწყებულ კორუფციას და კრიმინალს. აი ამას ეს იმედი აქვს. თან ფული რუსეთში აქვს ნაშოვნი და არა აფხაზეთში და იქ არავინ არ ყავს გამწარებული ამის გამო. კეთაში, კი ბატონო, ზახავარ ბაში წამოყოთ ამ ვარიანტში, მაგრამ მაინც ჟანია ითვლება უფრო სუფთად, ეხლა რუსეთში აფხაზეთში ფუსკეთება შეუძლებელია. ან მაგას გულისხმობ ზუსტად, რომ ან ტურისტის გაზარცვით მარტო. სხვაგან იშოვა ფული და ეს არ ყოფილა რაღაც აფხაზებისთვის არ წაურთმევია არაფერი. და კიდევ ერთი საწაურთმევია, ანქვაბას რუსეთში შოვა ფული, ანუ ანქვაბის ფულის რუსეთში ეთაშური. ანუ პრაქტიკულად არ არსებობს იქ მეტნაკლებად ფულიანი ადამიანი, ყველაფერი ნებისმიერი ფულიანობა ძალიან სასაცილო და ზედაპირულია. და ამიტომ ნებისმიერი ფულიანობა ნიშნავს, რომ შენ რუსეთში რაღაც პატარა ბიზნესი გაქვს, ქარხანა გაქვს, რაღაც გაქვს რუსეთში და ეს არის შენი შემოსავალი. დიდ ფულს იქ აფხაზები ვერ აკეთებენ, არ არიან ესე ზედაპირულები. კიდევ ერთი კითხვა, მინდა რომ დაგისვათ ბატონო პატა, სანამ ჩვენი საუბარი დასასრულისკენ წავიდოდეს, გადაწყდა რომ არჩევნები იქნება 22 მარტს, ხო თუ არ მეშლება. ვიცით რომ ოპოზიციის მხრიდან კანდიდატურა შეჯერდა ბჟანიაზე. ვინ იქნება, ვინ ჩანს ახლა მეორე მხარეს შედარებით გამოკვეთილ ლიდერად, იმიტომ რომ პრეზიდენტიც და ვიცე-პრეზიდენტიც წავიდნენ სახლში, შეიძლება ასე ითქვას, პრეზიდენტმა ხაჯიმბამ თქვა, რომ აღარ მივიღებ მონაწილეობას არჩევნებზე. საკმაოდ დიდი დარტყმა მიიღო, შეიძლება ასე ვთქვათ, აფხაზეთის მართლმა პარტიამ. ვინმე თუ არის ესეთი ფიგურა, ვის ირგვლივაც შეძლებს ახლანდელი მართველი ელიტა გადაჯგუფებას და რამდენად მისაღები ფიგურაა ეს წარმოდგენაში არსებული ვიღაც ფიგურა საქართველოსთვის?
ხوارა საქართველოსთვის მე ყველა ფიგურა ეს იქნება მოცა ბუნდოვანი იმიტომ რომ თუ ქართულ ხარეს არ აქვს ჩამოყალიბებული პოზიციები როგორ რა უნდა და როგორ ვინ უნდა იქ ამიტომ საქართველოსთვის მისაღები მიუღებელია ეს საქართველოს პრობლემაა და არა აფხაზეთში ვინ მოვა როგორ მოვა ეს იმედია რომ დიდხანს აგაგრძელდება და რაღაც შეიცვლება სიტუაცია საქართველოსში და უფრო კაფეო გახდება მოლოდინები თუ რა გვინდა ბოლო-ბოლო ჩვენი ხალხისგან აფხაზებისგან და ოსებისგან რაც შეეხება თქვენ კითხვას მართლაც ახლა ისეთი მოწყვლადი სიტუაცია და მოწამლული სიტუაცია უკვე აი ამ გუნჩი ხაჯიბას გუნჩი რომ იქ ვინმე თუ ვერ გაბედავს იმედი კონდეს გამარჯვებისა, მაგრამ შეიძლება ვინმე ახალგაზრდაკაცი დააყენონ, რომელიც რაღაცნაირად გამოსცის თავის თავს არჩევნებში და შემდეგი არჩევნებისთვის იქნება უფრო რელევანტური. ამიტომ მე არ გამოურცხავ რომ ამ გუნდმა მოინდომოს ვინმე ახალგაზრდა ადამიანის დაყენება, რომელიც ახლა წააგებს, მაგრამ სახელს დატოვებს, ღირსებას დატოვებს, ახალ შეინარჩუნებს და შემდეგ არჩევნებში უფრო შედარებით იქნება წარმატებული, იმიტომ აშკარაა რომ ამ ფონზე ჟანემაც რომ მარიყაროს კენჭი უკვე თქვა რომ ვიყრიოდა ამიტომ ის იყრის სხვა ვიღაცას რომ ეყარა კენჭი კვისინასაც რომ არ ეყარა ვიღაცა სხვა უცნობ ადამიანს რომ ეყარა კენჭი ამ გუნდიდან ის გაიმარჯვებდა ცალსახად იმიტომ რომ იმდენად მიუღებელია და იმდენად დამარცხებულია დღეს დანარცხებულია შეიძლება ასე ითქვას ხაჯიბას გუნდი ამ ფონზე ამიტომ მე თითქმის დაწუნებული როგორც მე და თქვენ არ ვიცით ახლა ამ წუთში ვინ შეიძლება იყოს კანდიდატი ასმათ არ იციან და ახლა მსჯელობენ და ფჭობენ. არ გამორჩა ბარციცი იყოს ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც ახლა ვიცე-პრეზიდენტი იყო ხაჯიბასთან. არ გამორჩა ამას, თუმცა იქ არის თქვია დაურ არშბა არის ლიდერი იყო ყოველ ამ ძალის ამ მიმართულების, მაგრამ დიდი ხნის პოლიტიკოსია და შეიძლება ამ დიდი მისმა ხანგრძლივმა პოლიტიკოსობამ მინუსად იმუშაოს. თუმცა სუფთა კაცად ითვლება და ამ არ არის ძალიან გათხრილი, თუმცა შეუძლებელია აფხაზეთში დიდხანს ხო პოლიტიკაში და არ იყო კორუფციით გათხრილი. მაგრამ აი დაურ არშბა, მაგრამ მე ხარ ჩემს მოსაზრებას გეუნდები და მეწმული არანერი. ვინც არ უნდა იყოს ალბათ ბჟანიას შესაძ ანუ შანსი ალბათ უფრო დიდია ხო ამ შემთხვევაში ბატონო პალატა. ასახა ბჟანიას თუ გთქვა კიდე ბჟანიას. ანუ ფსოს დებს ბჟანიაზე ამ შემთხვევაში. ჩვენ რა? ჩვენ რა? ვამბობთ ზოგადად. არ ჩვენ რა, ჩვენ ხა ჩვენ კეთ უნდა ვინებოდა, უნდა მეტი გონიერება გამოვიჩინო და იმაზე მეტი მაინც უნდა ვიცოდო რა ხდება აფხაზეთში, როცა ქართველი პოლიტიკოსები გამოდიან და ეს ყველაფერი რუსეთია და რუსეთის თამაშებია და აფხაზეთში არაფერი არ ხდება. ეს რაც არ უნდა შე გუცფელად გჯეროდეს ამისია სინამდვილეს არ შეესაბამება ერთი. და მეორე აფხაზების გიყურება და გისმენენ. და ხო ხდებია რომ ესე იგი საერთოდ ყემაზე შეხეთ ხართ ამბობენ ესე იგი საერთოდ აფხაზეთი არ გაინტერესებს ხალხო და რაზე ლაპარაკი პირველ სიტყვაშივე პირველ წინადადებაში გეტყობათ რომ საერთოდ არ გადარდეთ აფხაზეთში რა ხდება ამიტომ დააბრალეთ ყველაფერი რუსეთს და კარგად იყავით თვით რუსეთით კი ხდება რომ და ორი მაღალი დონის პოლიტიკოსი ჩამოვიდა თქვენ ახლა ხასე თქვით ანუ იმდა შეშფოთებულები იყო ჩავიდნენ და იქ დაალაგეს სიტუაცია ანუ მიხვდნენ რომ საჭიროა ხალხთან ლაპარაკი საჭირო არის ამ ჯგუფების შეჯერება მოსკოვიდან კი არ დაეწყეს კამახი და ტელეფონით რეკვა არამედ ჩავიდნენ და ორი დღე ღამე ისხდნენ და ელაპარაკებოდნენ და მხოლოდ გუშინ ღამე წუხელ ღამე მოხდა რაღაც გარკვეულ სიტუაციის გამოხდვა ჩვენ კიდე აქ ლეგენდებს ხვდავთ და ამ ლეგენდების ხვზაში კომფორტულად ქვია ცხოვრობთ ეს არ გამოვა ამიტომ საჭირო არის საქართველოს გადახედოს თავის პოლიტიკას დღევანდელი აფხაზეთი არ არის საბჭოთა აფხაზეთი აღარ არის საბჭოთა კავშირი და ახალი რეალობა კეთილმინებოდ ამ რეალობას მოვერგოთ და დავიწყოთ ახალი ფურცლიდან ქართულ აფხაზურ ურთიერთობები. დიდი მადლობა ბატონო პატა, ჩვენ რა თქმა უნდა იმდინარე წელს მოგვიწევს ამ თემებთან დაბრუნება, თუ ისე არ მოხდა რომ გავთლიანდით ხო წლის ბოლომდე, აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემებს და თქვენ მადლობა რომ ხართ ჩვენი ერთგული რესპონდენტი პატა ზაქარიაშვილი. მადლობა ბატონო პატა. წარმატებას გისურვებთ, მადლობა. პატა ზაქარიაშვილი კონფლიქტოლოგი იყო ჩვენი გაცემში. თუმარდა ვსაუბრობდით აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებს და შეგვიძლია. და მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები გააჟღერა ბატონო პატამ, რომელსაც უნდა მოუსმინოს საქართველოს მთავრობამ, სასურველი იქნება რომ მოუსმინოს. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ სულ მაინტერესებს ხოლმე, რომ აი ერთ დღესაც, აი ხვალ რო გავთლიანდეთ, თუ აქ ხელისუფლებას წარმოდგენა რას ვაკეთებთ, არანაირი სტრატეგიული ხედვა იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება ამ მიმართულებით, სახელმწიფო არ გააჩნია. წარმოდგენის გარეშე ვერ გავთლიანდებით, პრობლემას ეგარი. ეს კრიტიკაც არაა ხელისუფლებას, რომ არ არსებობს უბრალოდ ასეთი გეგმა, რას შვებით თუ ხვალ დაუშვათ აფხაზეთში. თუმცა ბატონო პატამ როგორც თქვა, ეს რაღაც ეს მომენტი უნდა თუ კარგად დავიჭერთ, ამ მომენტს შესაძლებელია რომ აფხაზურ მხარესთან ვილაპარაკოთ. უნდა გავიძრათ ხო, შემდეგი ჰეშტეგისკენ დავიძრათ. დღეს გავრცელდა ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის განცხადება, რომელშიც თემირლა მაჩალიკაშვილის მკვლელობის საქმეზეა საუბარი.
EMC საქმის მასალებს გაეცნო და გარკვეული გარემოებები გამოკვეთა, რომლებიც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს კითხვის ნიშნებს უჩენს გამოძიების მიმდინარეობასთან დაკავშირებით. EMC-ის განცხადებით, მიმდინარე გამოძიება ფორმალური, არაეფექტიანი და ილუზორულია. Შეგახსენებთ, რომ თემერო მაჩალიკაშვილს სასიკვდილო დაზიანება თავის არეში მიაყენეს, გამოძიების მიმართ კითხვები მალევე გაუჩნდათ ოჯახის წევრებსა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. ამასთან მალხაზ მაჩალიკაშვილი უკვე სამი წელია გამოძიების სამართლიანად ჩატარების მოთხოვნით აქციებს მართავს. თამარ მიქელაძე, EMC-ის იურისტი, შემოგვიერთდება და დეტალურად განვაგრძობთ თემაზე საუბარს. თამარ, გესმის ჩვენ? თამთა მიქელაძე, შევაწროთ. თამთა, გესმის ჩვენ? ბოდიში. მოგესალმებით, კი, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი და დავიწყოთ პრინციპში საუბარი პირდაპირ იმ გარემოებებზე, რომლებიც თქვენ გამოკვეთეთ. ხო, ამიტომ რომ გაიცანით დოკუმენტებს, ჩვენ ნახეთ რამდენიმე სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოზე თქვენი აქცენტები იმასთან დაკავშირებით, თუ რა რა დაინახა EMC-მ ახალი და მნიშვნელოვანი, კიდევ ერთხელ რომ მოგვიყვეთ რა ახალი გარემოებები ვნახეთ. როგორც თქვენთვის არის ცნობილი, 10 იანვარს პროკურატურამ ჩვენ გაგვაცნო საქმის საიდუმლო მასალები, რომელსაც ორი წლის განმავლობაში არ ვიზიარებდნენ. ეს იყო მეტწილად სპეცრაზმელების და სუცის რამდენიმე თანამშრომლის გამოკითხვის ოქმი. უნდა ითქვას, რომ ჩვენ ქონა მოლოდინი, რომ წვდომა გვექნებოდა სახელმწიფო საფრთხობის სამსახურის სხვა მასალებზეც, მათ შორის სპეცოპერაციის ჩატარების შესახებ დასაბუთებულ გადაწყვეტილებაზე, ასევე სპეცოპერაციის წერილობით გეგმაზე, ინსტრუქციებზე, რომელიც უნდა გაცემულიყო სპეცრაზმელებისთვის და ასევე ანგარიშვალდებულების დოკუმენტებზე. თუმცა როგორც პროკურატურას და სუს შორის კომუნიკაციით დადასტურდა, ასეთი წერილობითი დოკუმენტები არ არსებობდა და რამდენიმე თვის წინ სუსის მაღალი თანამდებობის პირების დაკითხვის ოქმებიც ამასვე აჩვენებდა, რომ ისეთ მნიშვნელოვანი სპეცოპერაციების, ისეთი მნიშვნელოვანი ღონისძიების დაგეგმვის დროსაც კი, როდესაც ხდება რეპრესიული აპარატის მასშტაბური გამოყენება და არსებობს ადამიანთა უფლების დარღვევის ძალიან მაღალი რისკები, სუს არ აქვს ანალიზის, პრევენციის და მონიტორინგის შესაბამისი პროცედურები და არც გაწერილი მექანიზმები. ამიტომ ეს იმ თავით უკვე მიანიშნებდა სპეცოპერაციის დაგეგმვის დროს არსებით ხარვეზებზე. თავად სპეცრაზმელების ჩვენებებიდან, მათ შორის იმ სპეცრაზმელების ჩვენებებიდან, რომლებმაც სროლა განახორციელა თემელა მაჩალიკაშვილის ოთახში, არაერთი ხარვეზი გამოვდინდა გამოკითხვის პროცესში, მათ შორის ამ ასე ვთქვათ, პროკურატურას არ აქვს დაზუსტებული თუ როგორ მოხდა და რა ადგილიდან მოხდა ხელყუმბარის აღება, ან და ფლობდა თუ არა თემლან მაჩალიკაშვილი ტელეფონს და ვთქვათ, სად იყო ის, რატომ მოხდა ხელყუმბარისთვის ადგილის შეცვლა და მე გაგიზიარებთ სპეცრაზმელის გამოკითხვიდან სწორედ იმ ნაწილს, სადაც ის უთითებს, რომ თავდაპირველი მდგომარეობა მან ხელყუმბარა შეუცვალა, სხვა ადგილას დადო და ამის შემდეგ მოხდა განაღმა ხელყუმბარის. თამთა, ვკითხავთ აქვე თუ შეიძლება, ანუ ეს ხელყუმბარის ფაქტორი იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც დღეს მალხაზ მაჩალიკაშვილმაც გამოასალკე ვაი ამ ჩვენებებიდან და ფაქტებიდან. მალხაზ მაჩალიკაშვილი ამბობს, რომ ხელყუმბარა შემოტანილია საერთოდაც გარედან და ხელყუმბარა თემილანს არ ქონდა და საუბრობს გაბრიელ სალოსის ფაქტორზე, რომ მისამართი შეფუთვაზე ეწერა გაბრიელ სალოსისო. თქვენი აზრით, ანუ რა კავშირი შეიძლება ვნახოთ აი ამ ორ სპეცოპერაციას შორის, პანკის სპეცოპერაციას და გაბრიელ სალოსის ქუჩაზე მომხდარი სპეცოპერაციას შორის? ან რატომ ახსენა ეს ფაქტორი? აქამდე საქმის გარშემო შეკრებილი მტკიცებულებები, ისევე როგორც ხელყუმბარის ჩხრეკის და ამოღების პროცედურა, ჩვენს გვიჩენს იგივე ეჭვებს, რომ იმისთვის, რომ სუს გაემართლებინა ძალის გამოყენება თემელა მაჩალიკაშვილის მიმართ, მათ ხელყუმბარის გამოყენების წინააღმდეგობის გაწევის ვერსია მოიგონეს და ამ დრომდე გამოძიების ფარგლებში შეკრებილი მტკიცებულებები მათ ვერსიას ვერ ადასტურებს და სწორედ აი ამ ვერსიის არადამაჯერებლობაზე და უსაფუძვლობაზე ვლაპარაკობთ ჩვენამდენი ხანია. რა შეეხება უშუალოდ მაგ გარემოებას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ წინა განცხადებებში ამას ხაზს უსვამდით, რომ სწორედ აი ამ ხელყუმბარის დალუქვა მოხდა იმ პაკეტში, რომელსაც მიიჭებული აქვს სწორედ ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე სპეცოპერაციასთან დაკავშირებით დაწყებული გამოძიების და სისხლისამართლის საქმის ნომერი და ასევე ძველი თარიღი, რამაც საერთოდ
შინაეჭები იმის თაობაზე რომ თქვა აი მხელ ყუბარის ამოღება ძალიან თაეჭობით არებაში მოხდა თქვენ იცით რომ რამდენიმე საათის განმავლობაში მინიმუმ 2 საათის განმავლობაში თემილანის ოთახზე ისევ როგორც მაჩარიკაშვილების სახლზე სრული კონტროლი სპეცრად მელებს ჰქონდათ სუსის გამომძებლებიც კი არ არიან ამ პერიოდში ოთახში შესულები და ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულებების ამოღებაც სწორედ სუსმა მოახდინა მაშინ როდესაც ის დაინტერესებული უწყება იყო და სწორედ ამ პირების სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი უნდა შეესწავლა გამოძიებას. ამიტომ ბუნებრივია რომ სწორედ იმის გამო რომ ინსტიტუციური დამოუკიდებლობის პრინციპი დაირღვა და ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულებების ამოღება და შემდგომში მათი განადგურება თქვენი თეთრი ხელმოფარა აფეთქდა, ააფეთქა სუსმა, სუსის გადაწყვეტილებით თვითონ იარაღი კი მისი ნაწილი იყო შეცვლილი, ასევე სუსის თანამშრომლების მიერ ფლიანობაში ყველა ეს გარემოება აჩელს ეჭვს რომ წინააღმდეგობის გაწევის და ხელყუმბარის გამოყენების ვერსია უსაფუძვლოა და ის უბრალოდ ძალის გამოყენების ლეგიტიმაციის და რაიმე ოფიციალური ვერსიის შესაქმნელად დასჭირდა სუს. ან და შეიძლება ითქვას რომ პრინციპში სპეცრეზმელების ჩვენებებმა ეს ძალიან ათლად გამოავლინა, მათ შორის გამოვლინდა ისიც რომ გასროლამდე გაფრთხილებან რაიმე კომუნიკაცია თემილან მაჩარიკაშვილთან სპეცრეზმელებს არ ჰქონდათ და ვთქვათ ამაზე არავინ არ უთითებს დაკითხულ სპეცრეზმელებს შორის და თვითონ მომზადების ეტაპზეც საინტერესოა ის რომ სპეცრეზმელები არ უთითებენ და ამ კუთხით არ კითხვებია დასმული იმაზე რომ მათ წინასწარ წინასწარ აგროვებდნენ ინფორმაციას და საკავებელი პირების მდგომარეობის, მათგან მომდინარე რისკების შესახებ, ან მაგალითად სპეცმაზრაზმა არ იცოდა ზუსტად რომელი ოთახში იმყოფებოდა თემილან მაჩალიკაშვილი, მათ არ ქონდათ მათი ოჯახის წევრების ფოტოსურათები და ასე შემდეგ. ანუ ყველა ეს გარემოება უთითებს დაგეგმის პრობლემაზე და ჩვენ იმ თავითვე უთითებდით რომ ამ საქმეში უნდა შეფასდეს არამხოლოდ ძალის უშუალო ძალის გამოყენების აუცილებლობის და პროპორციულობის საკითხი, არამედ სპეცოპერაციის დაგეგმის საკითხიც. თამთა კიდე ერთი საკითხი, ან თქვენ საუბრობთ ბევრ კითხვაზე, რომელიც გიჩნდებათ თქვენ და არა მარტო თქვენ პრინციპში გამოძიების მიმდინარეობის მიმართ და ამასთან ძალიან საინტერესოა ზოგადად რა ქვეყანაში რა მექანიზმები გვაქვს იმის რომ გამოვიძიოთ როდესაც სამართალდამცავი უწყება ჩადის გადაცდომას ან რაიმე სახის დანაშაულს და განსაკუთრებით იმ შემთხვევებში როდესაც ასეთ სენსიტიურ თემაზე როგორიც არის ტერორიზმში ბრალდება საქმეებზე რომლებიც შეიძლება შემდგომ გასაიდუმლოდეს ანუ ასეთ საქმეებზე რა მექანიზმები გვაქვს გამოძიების როგორ შეიძლება რომ აი ანგარიშვალდებულების პრინციპი რომ მე მოქალაქე ვიყო დარწმუნებული ჩემ მიერ დაქირავებული სამართალდამცველების მოქმედების სისწორეში აი რა მექანიზმები გვაქვს ამისი ქვეყანაში ისეთ ჩვენ პრინციპში უნდა ითქვას რომ ეხა სახელმწიფო ინსპექტორის მექანიზმი გვაქვს რომელიც სამართალდამცავი ორგანოების მიერ უფლებამოსილების გადამეტების არმების არადამიანურ მოპყრობის ან დაავადებით ჩადენილ ცალკეულ დანაშაულებზე მას გამოძიების და მონიტორინგის კომპეტენცია გააჩნია თუმცა მისი მანდატი 1 ნოემბრიდან ამოქმედდა და ბუნებრივია რომ ვთქვათ იგივე თემილან მაჩალიკაშვილის სიცოცხლის ყოფის საქმეზე ან სხვა მსგავს საქმეებზე რომელიც მანამდე იქნა ჩადენილი მის მანდატი არ ვრცელდება ჩვენ პრინციპში წლების განმავლობაში უთითებდით დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის აუცილებლობის საკითხს სწორედ იმიტომ რომ სამართალდამცავი ორგანოების ამ სისტემის თანამშრომლების მიერ ჩადენილი დანაშაულებები ძალიან ხშირად დაუჯერი რჩებოდა და ეს სისტემის ლოიალობა ყოველთვის გააჩნდა ამ ტიპის დანაშაულებებს და მე ვფიქრობ რომ ეხლა მათ შორის ის რომ სახელმწიფო არიძიებს ამ საქმეს ეფექტიანად და კონკრეტული პირების დაშა არ ხდება ისევ ამ ლოიალობის პოლიტიკის გაგრძელება და სამწუხაროა რომ სახელმწიფო ამ საქმის სოციალურ და პოლიტიკურ კონტექსტს ვერ ხედავს დღეს მინდა გამოვეხმაუროს სესიაშვილის განცხადებას რომელიც დაბეჯითებით უკვე ორი წელია საუბრობს იმაზე რომ ამ საქმეზე საგამოძიებო კომისია არ შეიქმნება ალბათ კომენტარს არ გავაკეთებდი ბატონი სესიაშვილის სუსის თანამშრომელი რო იყოს თუმცა მაშინ როდესაც ის პარლამენტის წევრია მას აქვს სამოქალაქო
ორგანიზაციებში, სამხალხო საზოგადოების ორგანიზაციებში მუშაობის გამოცდილება. ძალიან სამწუხაროა, რომ ის ჯერ ერთი მოდი ვთქვათ, რომ ბატონი სესიაშვილი ერთხელაც არ შეგვხვდრია ჩვენი მიმართვის განცხადებების გაგზავნის მიუხედავად. Მან საერთოდ არ იცის ის პერსპექტივა და ის კრიტიკა, რომელიც გამოძიების პროცესის დამსახურების მიმართ ჩვენ გვაქვს და ის ძალიან ხელაღებით აკეთებს განცხადებებს იმის შესახებ, რომ საგამოძიებო კომისიაში იქნება და ის თამთა, რამდენად მისაღები არის თქვენთვის სესიაშვილის არგუმენტი, რომ ის ენდობა ქართულ გამოძიებას და ამ გამოძიებასთან დაკავშირებით კითხვები არ აქვს. პრინციპში ეს იყო რომ მთავარი არგუმენტი დღეს სახელისუფლებო მხრიდან განცხადებებით გაკეთდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ხომ არ არსებობს რამე სხვა მიზეზი, რის გამოც ხელისუფლება რაღაც ასე შეთანხმებულად ამბობს, რომ კომისიის შექმნას არ დაუჭერს მხარს? იცით, მოდი ჯერ ის ვთქვათ, რომ როცა ის ასეთ განცხადებებს აკეთებს, მაშინ როდესაც ამ საქმეს საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი სოციალური კონტექსტი აქვს და სწორედ ამ საქმის შემდეგ თქვათ იგივე გარკვეული გაუცხოების პოლიტიკა და გაუცხოების მდგომარეობა შეიქმნა ბანკის ეს ხაობაში, იმიტომ რომ მათთვის ძალიან სიმპტომატური საქმე გახდა თემლან მაჩელიკაშვილის საქმე, რომელიც საკუთარ ოთახში მწოლიარე მდინარე მდგომარეობაში მოკლეს. ბუნებრივია, რომ ხეობის ადგილობრივ თემი იყო აღშფოთებული და ისინი ითხოვდა სამართლიან გამოძიებას ამ საქმეზე და ისინი ახალგაზრდების პეტიციაში პირდაპირ ეწერა, რომ ისინი თვითონ ვერ გრძნობენ თავს დაცულად უკვე საქართველოში, ხო? რადგან ნებისმიერი შეიძლება გახდეს შესაბამისი სტანდარტების დაცვის გარეშე, მტკიცებულებების გარეშე, ამგვარი დანაშაულის მსხვერპლი. უგულებელ ყო ეს სოციალური კონტექსტი, ამ საქმეში უგულებელ ყო ინსტიტუციური კონტექსტიც, როცა ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არ შეიძლება სუსი სპეცოპერაციებს გეგმავდეს ესე, არ ქონდეს არანაირი პროცედურები, მექანიზმები, შიდა მონიტორინგის საკითხი და ზოგადად სუსთან დაკავშირებული ბევრი ინსტიტუციური კრიტიკა გვაქვს მისი ჭარბი ძალაუფლების, კონფლიქტური კომპეტენციების შესახებ. ხო, უგულებელ ყოვეს ასევე ის, რომ ამ საქმეზე ძალიან მაღალია საზოგადოებრივი ინტერესი. თანდათან კითხავთ აქ, თუ შეიძლება ჩვენ ვიცით უკვე, რომ ჩვენ ვიცით უკვე რა პასუხი აქვს ხელისუფლებას, რომ ისინი კომისიის შექმნას არ დაუჭერენ მხარს, თუმცა თქვენი მოთხოვნა მაინც უცვლელი რჩება. რა შეცვლის კომისიის შექმნა ამ შემთხვევაში თქვენი მოსაზრებით, მაშინ როცა უკვე ვიცით, რომ სტრასბურგის სასამართლო იძიებს ამ საქმეს, ხომ? ანუ შეიძლება უხეშინა თქვამია, მაგრამ რატომ არ ელოდებით სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც ბევრად სანდო იქნება, ვიდრე ქართულმა გამოძიებამ დადო რაღაც შედეგები? რა შეცვლის კომისიის? კომისიის შექმნა ჩვენი როგორც EMC-ის პირველ და მოთხოვნა ნამდვილად არ არის. ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში ევროპის სასამართლოს ზე გვაქვს წორება და ჩვენი სტრატეგიაც საქმის დაწყების დღიდან ეს იყო. ჩვენ ადგილობრივი წარმოებაც სწორედ ამ პერსპექტივით დავგეგმეთ და ბუნებრივია, რომ სასამართლოს მიმართ მოლოდინი გვაქვს. საგამოძიებო კომისიის შექმნას ჩემი გადმოსახედიდან უფრო მეტი მიზანი აქვს, ვიდრე მხოლოდ თემლან მაჩელიკაშვილის ზეცხვის საქმის გამოძიება. თუმცა ახლა როცა საქმის მასალებზეც ვდომა გვაქვს, რომელიც მანამდე საიდუმლოდ იყო მიჩნეული, პრინციპში ბევრი რამე უფრო მეტად ნათელი გახდა. საგამოძიებო კომისიის შექმნის მიზანია, სადაც მთლიანობაში ჩატაევი საქართველოში შემოყვანის, შემოსვლის და მასთან დაკავშირებით სუსის და სხვა სახელმწიფო უწყებების პასუხისმგებლობის საკითხის შემოწმება. იმიტომ რომ ეს საქმე, ამ საქმეს რაღაცნაირი ტაბუ ადევს პრინციპში მედიაში და პოლიტიკურ წრეებში, თუმცა არაერთი ძალიან სერიოზული შეკითხვა არსებობს ამ საქმის ირგვლივ, მათ შორის როგორ მოხდა მისი შემოყვანა, იცოდა თუ არა, ან უნდა სწოდნოდა თუ არა სუს ამის შესახებ და საერთოდ რა პრევენციული ღონისძიებები გვაქვს საზღვრის კონტროლთან, თუ უკვე თბილისში თქვა ასეთი ორგანიზებული დანაშაულებრივ ჯგუფის თქვა აღმოჩენისთვის და მათი საქმიანობის პრევენციისთვის, ხო? ამიტომ ამ საქმეში და მე დარწმუნებული ვარ, რაც უფრო გავადრო, უფრო მეტი კითხვა გაჩნდება და ბევრ კითხვას პასუხიც გაეცემა და აქ კიდევ უფრო ფართედ გადგება პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი სუსის მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან. ამიტომ როცა კომისიაზე ვლაპარაკობთ, ჩვენ არამხოლოდ ამ პანკისის ეპიზოდზე ვლაპარაკობთ, არამედ მთლიანად საქმის კონტექსტზე და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხი. მე შეგახსენებთ, რომ რამდენიმე ბრალდებული
ამ საქმეზე, რომელიც დღეს ისმის სამართლებრივი წესით პატიმრობაში იმყოფება, ისინი უთითებენ, რომ ჩატევის შემოსვლის შესახებ იყო ინფორმირებული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მაღალი თანამდებობის პირები. ეს მინიმუმ უთითებს იმაზე, რომ მათ ამის შესახებ ინფორმაცია ჰქონდათ. თუმცა და საგამოძიებო კომისიის შექმნის მიზანიც სწორედ აი ამ ძალიან კრიტიკულ კითხვებზე პასუხის გაცემა. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ამას თავიდან ირიდებს ხელისუფლება და თქვენ კითხვა იყო რა ინტერესია, როცა სესიაშვილი ამაზე ესე ღიად ლაპარაკობს. მე ვფიქრობ, რომ მათი ინტერესი სწორედ აი ამ პრობლემური ეპიზოდის და პრობლემური პასუხისმგებლობის არ გამოკვეთის ინტერესი უფრო მეტად არის, იმიტომ რომ აქ უფრო ბევრი, კიდე უფრო ბევრი შეცდომა იყო დაშვებული, მე ვფიქრობ, სახელმწიფოს მხრიდან. პრინციპში ჩვენ გვაქვს გამოცდილება ხო ამ ქვეყანაში საგამოძიებო კომისიის აქ მარტო სამართლებრივ საკითხებზე არ იქნებოდა საუბარი, ალბათ მთავარი არის რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი დადგება მთელი რიგი უცხებების თუ ყველაფერი ისეა როგორც მალხაზ მაჩალიკაშვილი ამბობს და ძალიან საინტერესოა თავად ბატონი მალხაზის ფაქტორიც მესამე წელია უკვე სამოქალაქო პროტესტს აწარმოებს მალხაზ მაჩალიკაშვილი რამდენად იგრძნობა რომ საერთაშორისო ორგანიზაცია მაგალითად როცა ევროსასამართლოზე ვსაუბრობთ ევროსასამართლო შეიძლება გააგრძელდეს რა ვიცი 5-6 წლის მერე შეიძლება დადგეს განაჩენი რამდენად სწრაფი იქნება ანუ რამდენად შეიძლება საერთაშორისო ინსტიტუტები რომ სამართლიანობის აღდგენაში თავისი წვლილი ცოტა უფრო ფორსირებულად შეიტანოს და რაღაცა დროში გაწელილი პროცესი არ მივიღოთ ბევრი ასეთი გაწყვეტილება გქონია მათ შორის რა ვიცი 2019-ში გამოქვეყნდა ნაციონალური მოძრაობის დროინდელ რამდენიმე საქმეზე გადაწყვეტილება ხო ანუ და 10-11 წელი შეიძლება გაიწელოს მაქსიმუმ ეს საქმეები და რამდენად ველოდებით რომ უფრო ფორსირებულად გაივლიან საერთაშორისო ინსტიტუტები ისეთ გარკვეულად მე უფრო მაქვს მოლოდინი რომ ეს საქმე შედარებით დროულად იქნება განხილული სწორედ იმის გამოც რომ ამ საქმეზე დაჩქარებულად დაიწყო სასამართლო წარმოება ჩვენ საფულის დასაწყისში მივერთეთ ევროპულ სასამართლოს და სექტემბერში მათ უკვე დაიწყეს კომუნიკაცია მთავრობასთან და 31 მარტისთვის მთავრობას უკვე აქვს ასე თქვა მოთხოვნა გაგზავნილი საკუთარი მომხდულის წარსადგენად. ამიტომ გარკვეულწილად ზოგადად უნდა ითქვას, რომ ევროპულ სასამართლოში მთელი რიგი რეფორმები გატარდა იმისთვის, რომ საქმეების განხილვა უფრო დროულად მოხდეს, იმიტომ რომ გაჭიანურების პრობლემა იყო და გადატვირთულობის გამო გაჭიანურების პრობლემა იყო სერიოზული გამოწვევა სტრასბურგის სასამართლოსთვის, თუმცა მთელი რიგი რეფორმები გატარდა იმისთვის, რომ ეს გამოწვევა დაიძლიოს და იმის გამოც, რომ საქმეზე გარკვეულწილად პროცესები შედარებით სწრაფად მიდის, მე მიჩენს იმედ, რომ შედარებით განხილვებით უფრო სწრაფი იყოს, თუმცა აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ მას რამდენიმე წელი დასჭირდება, ამას ბუნებრივი ათნობიერებს მაჩალიკაშვილების ოჯახიც და ისეც აბსოლუტურად გვესმის, რომ საგამოძიებო კომისია და ლაპარაკი რაღაცა ტიპის მას პოლიტიკური წინაპირობები და შეთანხმება სჭირდება და როგორც ჩანს ამისთვის მზად ამისთვის მომწიფებული მართველი პოლიტიკური გუნდი არ არის. ამიტომაც არის, რომ ბატონ მალხას ისევ როგორც მაჩალიკაშვილი უკვე ქუჩიდან უწევს სიმართლის მოთხოვნა და ამ საქმეზე სამართლიანი მართველობის აღსრულება. აქვე რომ დავამატო, ანუ არ ჭირდება ამ საკითხს სრულად ხელისუფლების მხარდაჭერა, ხო? ანუ საკმარისი იქნება ოპოზიციურ პარტიებს დამატებული 2 ათეულიც არა მართველი პარტიიდან. არის თუ არა კომუნიკაცია? ინიციატივას 50 ადამიანი სჭირდება. არის თუ არა კომუნიკაცია კონკრეტულ ადამიანებთან მათ შორის მართველი პარტიიდან, რომ შეძლონ რაღაცა ამ საკითხში მალხაზ მაჩალიკაშვილის მხარეს დადგომა? გაქვთ თუ არა თქვენ ასეთი მოლაპარაკებები და შეიძლება თუ არა ველოდეთ კიდე ერთ კიდე ერთხელ აუჯანყდებიან თუ არა ბიზნეს კონკრეტული დეპუტატები? ესეთ ხო იმ აჯანყების ნამდვილობის გონი არ არის გუჯერა. ჩვენ საგამოძიებო კომისიას აქ თქვა აქტიურ ლობირებას ვეწეოდით რაღაცი წინა წლის გაზაფხულისთვის. შემდგომში იმდანაც ესეთი ცალსახა იყო მართველი გუნდის მხრიდან პასუხები, რომ თქვა რაღაც გაგუგრძელები ამ კუთხით რაღაცა ტიპის ლობირება. თუმცა ბუნებრივია, რომ ეხა შეცვლი კონტექსტში, მაშინ როდესაც მათ შორის ქართული ოცნება ძალიან მნიშვნელოვანმა წევრებმა დატოვა, გარკვეული მცდელობა, შეიძლება ითქვას, რომ კიდევ ერთხელ ღირდა.
თუმცა ისეც კარგად გვესმის, რომ ეხლა გარკვეულწილად ისეთი რთული წინასაარჩევნო პერიოდია, პოლიტიკურ დისტრიქტში ბევრი სხვა თემა დგას, რომელიც ხშირად გადაფარავს ხოლმე ფაქტობრივად ადამიანების თუ ვთქვათ მართაჯულების ინდივიდუალურ შემთხვევებს, მართაჯულების განხორციელების ინდივიდუალურ შემთხვევებს და არ ვიცი მაინც რამდენად არის ვთქვათ წინასაარჩევნო პერიოდი ამისთვის მზად, ხო, იმიტომ რომ როდესაც სხვა კონტექსტია, სხვა დისტრიქტია. თანთა ბოლო კითხვას დაგისვამთ. თემე რომ დღეს თქვა მალხაზ მაჩალიკაშვილმა, რომ ისე გაშლის კარავს და კარვიდან გააგრძელებს პროტესტს. ჩვენ ვიცით, რომ ახალი წლის დღეებში მისი კარავი აიღეს. ექნება თუ არა უპრობლემოდ ეს საშუალება, რომ ისე გააგრძელოს პროტესტი ამ ფორმით? ხო, ჩვენთვის როგორც ცნობილია, ადგილობრივი მერია 15 იანვრამდე აპირებს წინა სახალხო, თქვათ, აი ატრაქციონების იქ განთავსებას და შემდგომში მათ თითქმით უნდა აიღონ და ამის შემდეგ ბუნებრივია, რომ მათ აქვს კონსტიტუციური უფლება კარვების გაშლის და შეკრების თავისუფლების სარგებლობის და მე იმედი მაქვს, რომ ამ ტიპის პრობლემებს მაინც ხელისუფლება ბატონ ახალ მაჩალიკაშვილს არ შეუქმნის. ამავდროულად უნდა ვთქვათ, რომ იმ სივრცეში ბევრი სხვადასხვა ჯგუფი სარგებლობს პროტესტის უფლებით, მათ შორის დეკანოზი გიორგი მამალაძის ძმა, ასევე სირცხვილიას აქტივისტები და ბუნებრივია, რომ ვთქვათ, ზოგადად ამ სივრცეს ეს პოლიტიკური და პროტესტის მნიშვნელობა და სიმბოლურობა ყოველთვის ჰქონდა და იმედია, რომ მერია ამ ასეთ უხარისხო ატრაქციონებს მუდმივად არ დატოვებს პარლამენტის წინ და ამ სივრცეს მის პოლიტიკურ ბუნებას და სიმბოლურობას დაუბრუნებს. მადლობა თამთა, მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვემშვიდობებით თამთა მიქელაძეს, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი. თამთა მიქელაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც ამ შემთხვევაში მალხაზ მაჩალიკაშვილის ოჯახის ინტერესების დამცველია. და ჩვენ საუბრობდით დღევანდელი გადაცემის განმავლობაში აფხაზეთის თემაზე და საუბრობდით მალხაზ მაჩალიკაშვილის შვილის მკვლელობის საქმეზე. პრინციპში დღევანდელი ჰეშტეგები ამით ამოიწურა. შეგვიძლია დავემშვიდობოთ მაყურებელს. ხვალამდე, ხვალ. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დაუბრუნდებით 7 საათზე, 7 საათი ჰეშტეგის დროა, კარგად ბრძანდებათ. ნახვამდის.